Բայց ո՞ ցարեթելի տևը პირველი ստամփուցնებელია. Ակտիվურად არის ჩართული მისივე შეფასებით თავისუფლებისა და სამართლიანობისთვის ბრძოლაში. Აცხადებს, რომ ყველა მოძალადე უნდა დაისაჯოს და პასუხი აგოს ყველამ, ვისაც ახალგაზრდა ოპერატორის ლექსო ლაშქარავას გარდაცვალებაში რაიმე წვლილი მიუძღვის. Лексо Лашкаравас საქმეზე ჯერ არც გამოძიება დასრულებულა და არც ექსპერტიზა. Საზოგადოების მაღალი ინტერესი და ჩართულობა ყველა კითხვაზე პასუხის გაცემის გარანტიას ნამდვილად იძლევა. Ეს დღეს, თუმცა ჩვენი ქვეყნის უახლესი წარსული ინახავს ისტორიას, თუ როგორ მიჩქმალა მაშინდელმა სახელმწიფო მანქანამ დანაშაული და როგორ გულგრილად მიუდგა იმჟამინდელი მედია ერთი ოჯახის ტრაგედიას, რომლის მთავარი ფიგურანტი ტევე-პირველის დამფუძნებელი ვატო წერეთელია. Ნახოთ, რას მალავს სამართლიანობისთვის მებრძოლი მედიამფლობელის წარსული. Мамука ხიდაშელი 15 წლის მოზარდი იყო. 2000 წლის 16 ივნის დედასთან ერთად ბოლო ვარჯიშზე მიდიოდა. საზაფხულო არდადეგები უკვე დაწყებული იყო და მეორე დღიდან ისიც მეგობრებთან ერთად დასვენებას გეგმავდა. Მაგრამ მეორე დღე უბრალოდ არ დადგა. ხვალ უკვე სიკვდილი იყო. სახლიდან დილით დედასთან ერთად გამოვიდა. ავტობუსით იმგზავრა, ორთაჭალაში გორგასლის ქუჩაზე გაჩერებაზე ჩამოვიდა და შუქნიშანთან გაჩერდა გზის გადასაჭრელად. და ბოლოს რაც დაინახა, ეს მისი მიმართულებით სწრაფად მიმავალი მერსედესი იყო. პოსტივისთან საუბარში დედას ამ დღის გახსენება დღემდე უჭირს. ამბობს, რომ დაინახა, როგორ დაარტყა მანქანა მის შვილს. ზემოთ აისროლა და რამდენიმე მეტრის იქით გადააგდო. ბანეოლოგში მივდიოდით, მინდა ჩემი შვილი ბოლო ვარჯიში ქონდა და მე სოფელში უნდა გამეცილებია, ჩემი დაშვის მიყავდა სოფელში. და გადმოჭრა მანქანამ, გაჩერებაზე ვდგავართ, ახალ ჩამოსული ვართ მაშინიდანი ავტობუსიდან და უნდა გადავჭრათ ქუჩა, მაგრამ შუქნიშანს ველოდებით. და უცებს შუქნიშიდან გამოჭრა, შუქნიშანს ის არ დაელოდა, ჩვენ კი ველოდებოდით, მაგრამ ის არ დაელოდა შუქნიშანს, ორ ხაზიანი მაზე ვიდეგით და ხელიდან გამტაცა ბავშვი, ჩანთით მეჭირა, ხელიდან გამტაცა ბავშვი, აისროლა მანქანაზე და რამდენიმე მეტრის იქით დააგდო. მე აბა რაღაც ვისაბდი უცებ, რომ ხედავ ჩემი შვილი ჰაერში არის, ფეხები აქ, ფეხსაც მელი ცალკე, ცალკე და ძალიან რთული მოსაყოლია. მოუტრიალი კი იმ წუთას, მე ყველაფრის საშუალება მქონდა, თუ ვინა თავი მომიკლა, მაგრამ იმ მომენტში ჩემ შვილს უნდა შველა. თავი მას ვქენი. მანქანა სტოლბა იქიდან ჩემ შვილიდან მას ნაპირდაპირ სტოლბაზე იყო შეჯახებული მანქანა და შემოხოვილა. მე იქ აღარაფერი აღარ დამინახე, მარტო ჩემი შვილის ხედავს და კალთაში მედო ჩემი შვილის თავი და ბიჭები, სანამ მას პიროდი მარტო ჩემ ქმარშვილს დაურეკეთ და ჩემ აზლი მილიცელი უჭობ დაურეკეთ მეტი. მეტი მე იქ აღარაფერი აღარ იცი. 15 წლის მოზარდი ადგილზე გარდაიცვალა. ავტომობილს არაფხიზელ მდგომარეობაში მყოფი ბატო წერეთელი მართავდა, რომელიც იმ ავბედით დღეს დაცვის თანხლებით ორი ავტომობილით გადაადგილდებოდა. დღეს მამუკა ხიდაშელი 36 წლის გახდებოდა. ახლა ემოციებს არ გავყვებით. არ ვიტყვით, როგორი იქნებოდა მისი ცხოვრება ახლა, სად ისწავლიდა, რას გააკეთებდა. ყველა ოცნებას წერტილი 2000 წლის 16 ივნის დაესვა. რა თქმა უნდა, საქმე აღიძრა. შემთხვევა ბალნეოლოგიურ საავადმყოფოსთან მოხდა. კლინიკის დარაჯმა გამოძიებას ჩვენება მისცა და დეტალურად აღწერა ის, რაც დაინახა. სერგო კარაპეტიანი აღწერს, როგორ იდგა მოზარდი ტროტუარზე დედასთან ერთად, როგორ წამოვიდა მეტეხის ხიდის მხრიდან მერსედესის ჯიპის მანქანა, რომელიც ცდილობდა მის წინ მიმავალი ავტომობილისთვის გასწრებას. რა დროსაც ხაზი გადაკვეთა, მოძრაობის საპირისპირო მხარეს გადავიდა და ტროტუარზე მდგომ 15 წლის ბიჭს დაეჯახა. მოწმე იგივე სიმეორებს მეორე დღესაც, როცა გამოძიება მის ჩვენებას ადგილზე ამოწმებს. თუმცა უფრო გვიან, ერთი თვის შემდეგ, სერგო კარაპეტიანმა გადათქვა ვატო წერეთლის მამხილებელი ჩვენება. თქვა, რომ თვითონ არაფერი უნახავს, ხოლო პირველ ჩვენებაში მოყვანილი ფაქტები უცნობი პირისგან მოისმინა. ვატო წერეთლის სასარგებლოდ იდენტური ჩვენებები მისცეს ვატო წერეთლის დაცვის წევრებმაც. თქვეს, რომ ავტოსაგზაო შემთხვევა არასრულწლოვანის დაუდევრობამ გამოიწვია, რომელმაც საგზაო წესების დარღვევით გადმოიბინა გზის სავალ ნაწილზე, რა დროსაც ვატო წერეთელმა საჭე ვერ დაიმორჩილა,
და განახორციელა შეჯახება. თუმცა სხვა რამეს ამბობდა საქმეში არსებული მტკიცებულებები. მათ შორის შემთხვევის ადგილის დათვალიერების ოქმი და ავტოტექნიკური ექსპერტიზა, რომელიც ვატოწერეთლის დანაშაულზე მიუთითებდა. ბავშვმა გადმოირბინაო, ასე არის ჩვენებაში არის. არა, ბავშვმა არ გადმოირბინაო, ბავშვი ჩვენ ვიდექით. და დაიჯახა მანქანა. ჩვენ ვატოწერეთლის ყოფილ დაცვის წევრებს დაუკავშირდით. დღესაც, როგორც წლების წინ, სამივე მათგანს ერთნაირი პოზიცია აქვს. დღეს ამბობენ, რომ არაფერი არ ახსოვთ. 2000 წლის 16 ივნისი გახსოვთ? არა, რა ხდებოდა? ვატოწერეთელმა იმსხვერპლა ავტომობილით არასრულწლოვანი ბავშვი. არ მახსოვს, არა. თქვენ იყავით მომსწრე ამ ფაქტის? არა. ანუ მე არ მუშაობდი. თქვენ ბატოწერეთელთან პირად დაცვაში არ მუშაობდით? მამამისთან. მამამისთან და ბატონ ვატოსთან თქვენ არ ყოფილხართ 2000 წლის 16 ივნისს? საქმის მასალებში რატო ფიგურირებს მაშინ თქვენი სახელი და გვარი? იცით რა, ეხლა ცუდად ადგილს მომიერებ. რამდენ ხანში დაგირეკ? ბატოწერეთელთან მუშაობდით პირად დაცვაში, ხო? კი, რაღაც. ხო და გახსოვთ 2000 წლის 16 ივნისს რა მოხდა? ნამდვილად არ მოხდა. მე გაგახსენებთ. ბალნეოლოგიურთან ვატოწერეთელმა სწრაფად მიმავალმა ავტომობილით არასრულწლოვანი ბიჭი შეიწირა. თქვენ იყავით მაშინ ვატოწერეთლის დაცვაში. და საქმე ჩაიფარცა. შეიძლება კივირიცხებოდი, მაგრამ როგორც ასეთი მომენტში შეიძლება? საქმეში ფიგურირებს თქვენი სახელი და გვარი ბატონო ალექსანდრე. რაღაც არ მახსენდება. არ გახსოვთ ვატოწერეთელმა ვინ მოკლა? არ მახსენდება. რომელ საქმეში თქვენი გვარი და სახელი ფიგურირებს? საიდან ფიგურირებს თქვენი გვარი? თქვენ ვატოწერეთელთან მუშაობდით ხო პირად დაცვაში? პირად. 2000 წლის 16 ივნისი. შეგიძლიათ გაიხსენოთ? ავარია, ვატოწერეთელი მართავდა ავტომობილს ბალნეოლოგიურ ცენტრთან. არასრულწლოვანი ბიჭუნა გაიტანა ავტომობილით, რომელიც ადგილზე დაიღუპა. საქმეში თქვენი სახელი და გვარი ფიგურირებს. მაშინ იყავით ვატოწერეთლის პირად დაცვაში. შეგიძლიათ რომ გაიხსენოთ ეს ამბავი? უშუალოდ ადგილზე იყავით თქვენ? ავარიის ისეთი დაღლილი ვარ. მესმის ძალიან დაღლილი ხართ, მაგრამ ადამიანი არის დაღუპული. თან არასრულწლოვანი ბავშვი. ეს გაგახსენდა, ეხლა მე როდინდელი ამბავია, ეხლა მეუბნები კაცო. რა მნიშვნელობა აქვს, როცა და 2000 წელი რა მოხდა? როგორ შეიძლება რომ არასრულწლოვანი ბავშვის გარდაცვალება დაგავიწყდეთ? ეგ ხო წარმოუდგენელი ხა. თქვენ ხო იცით რომ ეს ამას ვერ დაიჯერებთ და არავინ არ დაიჯერებს რომ დაგავიწყდათ არასრულწლოვანი ბავშვი, რომელიც გარდაიცვალა ვატოწერეთლის დაუდევრობის გამო. რომელს პირად დაცვაში თქვენ იყავით მაშინ? ან მე მაინტერესებს უბრალოდ რა მოხდა მაშინ და რატომ ჩაიფარცხა ეს საქმე? რა პროკურორი ხარ, გამომძიებელი ხარ? გამომძიებელი ჟურნალისტი ვარ, დიახ. აი, ცოტა ხანში დაგირეკო. მე იყო ჩაწყობის, საქმის შეკერვის და ყოველფრის გარდაცვლილ 15 წლის ბიჭზე გადაბრალების მთელი პროცესი. მაშინ სახელმწიფო მწერეთლების გავლენიანი ოჯახის ინტერესების დაცვა არჩია 15 წლის გარდაცვლილი ბიჭის უფლებების დაცვას. მაშინ დრო იყო ასეთი, ვინც ავტობუსით მოძრაობდა, მას უფლებები არ ჰქონდა. ვისაც დაცვაც ემსახურებოდა და ძვირადღირებულ მანქანას ფლობდა, სამართალსაც ისყიდულობდა. ხო და როგორც ჩანს, ვატოწერეთლის ბიზნესმენმა მამამაც იყიდა შვილისთვის თავისუფლება. სამართალზე და სამართლიანობაზე მაშინ არავის უზრუნია, მათ შორის არც მედიას. 2000 წლის 11 ოქტომბერს საქმის გამომძიებელმა პროკურორის თანხმობით ვატოწერეთლის ქმედებაში დანაშაულის ნიშნების არარსებობის გამო სისხლის სამართლის საქმე შეწყვიტა და მედიამაც ამ ტრაგიკულ საქმეზე სამუდამოდ ჩაიგუბა პირში წყალი. ეთერშია მოამე ინგა გრიგოლიასთან ერთად, გამარჯობა.